Dabrundit megobrova pirda pireteshi, FM 104-ზე პროგრამა პიკისაც უსმენ და მოვიდა დრო იმისა, რომ უკვე ჩვენ ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. საკმაოდ საინტერესო მასტერკლასი გამართება ახალგაზრდებისთვის, რომელსაც მართავს საქველმოქმედო საზოგადოება მადლობა. სწორედ აღნიშნული ორგანიზაციის დამფუძნებელი, საზოგადოების უფროსად დამფუძნებელი ირაკლი ბლიაძე გახლავთ ჩვენი სტუმარი და ასევე საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი კეთი კვიცარიძე. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და მადლობა მინდა გითხრათ იმ სახელწოდებისთვის, რომელიც გაქვთ. იმდენად გადაჩაულები ვართ ჩვენ მადლობის ხშირად თქმას, რომ ოდესაც აი საზოგადოებას ორგანიზაციას ქვია ასეთი სახელი და მუდმივად ხვდება ყურში, ერთ-ერთი ფიქრობ რა ასემსახურება იგი და მე რა თქმა უნდა თუ ისეთ საქმესაც აკეთებს, რომ აქეთ მადლობა უნდა უთხრა, რა თქმა უნდა ძალიან კარგია. ირაკლი, მოდი უპირველეს ყოვლისა ვისაუბროთ თავად საზოგადოების შესახებ, როდის დაფუძნდა იგი და რას ისახავს იგი მიზნად. უღრესი მადლობა სოფო მოწვევისთვის. პირველ რიგში თქვენ თვითონ საზოგადოება დაფუძნდა 2016 წლის 1 იანვარს, ანუ შესაბამისად ეს არის ძალიან ახალი, პრაქტიკულად ჩვენ თვენ ნახევრის ვართ, ესე რომ ვთქვათ. და მთავარი მიზანი ჩვენი არის ის, რომ ხშირ შემთხვევაში საქართველოში, როდესაც არის ეს საქველმოქმედო ფონდები, სასკოლო საზოგადოებები, ისინი განახევენ ყოველთვის რაღაცა გარკვეულ პრობლემას, ყოველთვის განახევენ მაგალითად სხვა კუთხით. ჩვენ გვინდა რომ სულ სხვა კუთხით დავანახოთ საზოგადოებას თვითონ, რომ ქველმოქმედება შეიძლება ძალიან მრავალფეროვანი იყოს. ქველმოქმედებისთვის მაგალითად არ არის მაინდამაინც თანხები საჭირო, ქველმოქმედება არის ის, რაც ჩვენ შეგიძლია და რაც ჩვენ გინდა რომ გულით გააკეთო, რომელიც რა თქმა უნდა ფასეულობას მოუტანს სხვა ადამიანს. ეს არის ჩვენი ძირითადი პრინციპები, ესე. კი ბატონო, და ადამიანები, რომლებიც შემოიკრიბათ აი ამ კარგი საქმისთვის, ვინ არიან, თუ შეიძლება მათ შესახებაც გითხრათ? ესენი არიან უმაგრესი პიროვნებები. მე ვარ ბედნიერი, რომ ისინი გავიცანი პირველ რიგში, მეორე რომ აი უფრო ესე რაღაცა ერთობლივად გუნდურად მუშაობთ ადამიანები, რომლებიც აი მზად არიან. რეალურად ესენი არიან სოფო ადამიანები, რომელსაც გულში უდევთ ეს საქმე, ხვდებით, რომ ეს საქმე თუ არ გაგულში ვერ გააკეთებ. არაკას არ გამოგივა, იქნები არ იქნები ბუნებრივი. და აი ზოგადად ესეთი ორგანიზაციისთვის, ზოგადად ესეთი საქმისთვის უნდა იყოს ბუნებრივი, ნატურალური და უნდა კონდეს გულში, ეს უნდა იყოს გულის საქმე. ზოგადად ის ადამიანები არიან, მაგალითად ქეთი, ანიღონღაძე, კესო ყავს გუნჩი, ყავს ალექსა, ასე ყავს ძალიან ბევრი ესეთი მაგარი ადამიანი, რომელიც ზუსტად აი ამ საქმისთვის არის დაავადებული, მე ეს შემიძლია თქვა. ვიდრე იმ ღონისძიებაზე ვისაუბრებ, რომელთან დაკავშირებითაც მოგიწვიეთ, თუმცა მე ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებს გამოვაცხადებთ. ეს არის 2499192249 სმენელს შეუძლია დაგვირეკოს და დასვას კითხვები ჩვენი სტუმრების მისამართი, თუ კი რაიმე იქნება მათთვის დასაზუსტებელი, და გადავიდეთ ღონისძიებაზე, მასტერკლასზე, რომელსაც აქვს ძალიან საინტერესო დევიზი. სახელწოდება განვითარდი და განავითარე სხვა. 5 მარტს გამართება ეს ყველაფერი და მასში მისი მიზანი არის ძალიან კარგი, რომ სტუდენტები უნდა დააფინანსოს. მოდით მოგვიყევით უკვე უშუალოდ აი ამ ღონისძიების შესახებ. კარგი, ორი სიტყვით ვიტყვი. პირველ რიგში მინდა სოფო დავამატორო, ანუ ეს მასტერკლასი არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ ახალგაზრდებისთვის, იმიტომ რომ ანუ უკვე ესეთი ფართო მასშტაბით მაგალითად აქტიურობა არის ადამიანების და მაგალითად რომელიც არის 50 წლის, 55 წლის, საკმაოდ ბევრი რაოდენობის ბილეთები, დიდი რაოდენობის ბილეთები გაიყიდა ზუსტად ამ ადამიანებსაც, ანუ ამ კატეგორიასაც. ანუ მასტერკლასი თვითონ მიზნად ისახავს იმას, რომ ახალგაზრდებს უფრო აქცენტი ახალგაზრდებზე გაკეთებული. პირველ რიგში რა თქმა უნდა დავეხმაროთ, რა თქმა უნდა რითაც შეძლოთ მაგალითად ის სწავლის საფასური დაუფინანსოთ, რომელსაც სტატუსი აქვს შეჩერებული ფინანსების გამო, არა და სწავლა უნდა. მეორე რომ აი ალბათ დამეთანხმებით ზაზას დამეთანხმება და სოფოც რომ რაღაცა არის თბილისი და არის ჩახერგილობა, ხო? ანუ თბილისის იქით არის რეგიონები, არის ძალიან ბევრი მაგარი ადგილი, მაგრამ აი რაღაცა ეს ყველაფერი არის ცენტრალიზებული და იმის ქთი ინფორმაცია არ გადის. ამიტომ გადავწყვიტეთ ერთად გუნდმა, რომ ჩამოგვეყვანა დაახლოებით 20 ბავშვი აი რეგიონიდან, დიახ, და ესწრონ ეს ადამიანები ამ მასტერკლასს უფასო, რა თქმა უნდა ჩვენ დავაფინანსებ და რა თქმა უნდა უკვე იქ მოხდება ის რაღაცა, რომ ამ ბავშვებზე მომავალშიც ჩვენ აუცილებლად ავიღებთ, ესე რომ ვთქვათ, პასუხისგებლობას, რომ ეს არ იყოს ერთჯერადი. აი როგორ შეარჩიეთ, თუ შეიძლება აქვე როგვითხრათ ეს ბავშვები აი რა პრინციპით?
პროცენტები თუ ის 20 ადამიანი მიჭამა. ეს 20 ადამიანი შევარჩიეთ პირველ რიგში აქცენტი გავაკეთეთ, აი ყველანაირად ვის ჭირდება დღეს მაგალითად კონკრეტულად ჩვენგან აი ეს აქტივობა. რომ გადავხედოთ ალბათ დამეთანხმებით რომ ტოლილები ჩვენი აი რაღაცა გულის ტკივილია ყველასი ერთად, ხო? არ ვიცი რამდენად სწორედ თვამობ ამ სიტყვას ტოლილებს, არ ვიცი. ანუ აქვე ჩვენთან ახლოს არის წეროვანი, ყველამ კარგად იცის. წეროვანში ცხოვრობს ძალიან ბევრი მაგარი ადამიანი, ძალიან ბევრი მაგარი ახალგაზრდა, ძალიან ბევრი მაგარი აქტიური პიროვნება, რომელსაც უნდა განვითარება. მაგრამ ხშირ შემთხვევაში მათ არ აქვს იმდენი ფულიც კი, რომ ჩამოვიდნენ თბილისში. და შესაბამისად ჩვენ ერთად გადავწყვიტეთ რომ მე მგონი ჩვენგან ყველაზე სწორი იქნებოდა რომ პირველ რიგში აი ამ ადამიანებს დავხმარებოდით აი ამ კუთხით. და ეს ახალგაზრდები არიან სტუდენტები, აბიტურიენტები, ასაკები. სტუდენტები, სტუდენტები არიან და შევარჩიეთ აი ზუსტად იმ პრინციპით რაც ირაკლიმ თქვა და პრინციპში ველოდებით რომ რაღაცას მაინც შევცვლით მათ ცხოვრებაში, იმიტომ რომ იქ ყავს სპონსორები და ამ სპონსორებს რაღაც სიმბოლური საჩუქრების ექნებათ მათთვის გადასაცემად და ესწრებიან ესეთ მასტერკლასს, გაიგებენ სიახლეებს და შემდეგ უკვე როგორც აღნიშნა ირაკლიმ ჩვენ პასუხისგებლობას ვიღებთ რომ აი ამ სტუდენტებს რაღაცნაირად რაღაც ეტაპებში შევეხმიანებით, გავიგებთ მათ შესახებ თუ რამე საშუალება გვექნება კიდევ დავეხმარებით რომ თავისი თავი ანუ მოაჩინონ რეალიზება გაუკეთონ ცხოვრებაში, იმიტომ რომ მგონია რომ ყველაზე კარგი საშუალება ზუსტად ეს არის იმისთვის რომ ადამიანის ცხოვრება შეცვალო და არა ის რომ რაღაცა თქვა კონკრეტული საჩუქარია ჩქონ რაღაცა ერთჯერადად დაეხმო. რა თქმა უნდა, მსმენელია ხაზე, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. მოგესალმებით ისმენთ. მადლობელი ვარ ასეთი გადაცემისთვის პირველ რიგში. მადლობა თქვენ მოისმენთ. გიშურებს წარმატებებს და ძალიან მინდა ირაკლის ტელეფონის ნომერი. იცით რა, ეთერს მიღმა აუცილებლად ჩვენ მოგაწვდით ამ ინფორმაციას და თქვენთვის ასრულ ასე ვთქვათ, ტკივილს თუ რა ვიცი რაც გაქვთ საკითხი, უბრალოდ მას გააცნობთ. ძალიან საინტერესოა რასაკვირველია ის სპიკერები, რომლებიც იღებენ მონაწილეობას ამ მასტერკლასში, ადამიანები, რომლებმაც მიაღწიეს წარმატებას უკვე იმ სფეროში, რომელშიც მოღვაწეობენ და აპირებენ რომ გაუზიარონ საკუთარი ცოდნა ახალგაზრდებს. დიახ. სოფო, რა მომენტია იცით, დღეს საქართველოს ისე როგორც არასდროს გვჭირდება წარმატებული ადამიანები. დღეს საქართველოს ისე როგორც არასდროს გვჭირდება წარმატებული ბიზნეს ტრენერები. ანუ ჩვენი ფსიქოლოგია აუცილებლად უნდა გარკვეულწად მიეჩვიოს იმას, რომ რაღაცა რომ ისწავლო, ეს უნდა ისწავლო უშუალოდ იმ ადამიანისგან, ვინც პრაქტიკაში ამას აკეთებს. მე ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან და ალბათ თქვენს დამეთანხმებით, რომ დღევანდელი უნივერსიტეტი სამწუხაროდ არიძლევა იმდენს, რომ შენ საკუთარი თავის თვით რეალიზაცია მოახდინო ცხოვრებაში. ხო, ანუ ფაქტია 100%-დან 90%-ს აქვს დიპლომი და 90%-დან 80%-ს უდევს სახში. აი ამ ადამიანების ქვეშ მაგალითად თუნდაც ერთი დღე ნიშნავს იმას, რომ ისინი აწვდიან ზუსტად იმ სწორ ინფორმაციას, რომელსაც იყენებს დღეს წარმატებული ადამიანი პრაქტიკაში. ამაზეა საუბარი. მაგალითად მე აუცილებლად მინდა აღვნიშნო თუნებას მომცემთ, რა თქმა უნდა. და ვისაუბრო მასზე ორი სიტყვით. ელემენტარად ვიტყვი ახლა. დღეს სოციქსელები არის ნომერ პირველი საერთოდ ინფორმაციის თვალსაზრისით თუნდაც, ხო? ანუ ურთიერთობის თვალსაზრისით. საქართველოს მოსახლეობის 1.800.000 ადამიანი დარეგისტრირებულია ოფიციალურად Facebook-ზე. იქიდან 95% უბრალოდ ერთობა, 5% შოულობს ფულს. აი თუნდაც ამ ელემენტარული Facebook-დან. გიორგი თვალაძე. დიახ. ადამიანი, რომელიც არის ინტელექტიკას დამფუძნებელი. ზუსტად ამ თემაზე ძალიან დიდი თხოვნით, ზუსტად ამ თემით გამო. ანუ ერთ საათში რამდენსაც მოასწრებს გიორგი, აუცილებლად გადასცემს სწორედ ამ თემას, მაგალითად, როგორ შეიძლება ადამიანმა სულ 200 ლარით, ან სულ 300 ლარით, ან თუნდაც 100 ლარით დაიწყო სტრატეგიული ბიზნესი. რასაც ქვია ბიზნესი, ბიზნესი არ არის აუცილებელი, რომ რაღაცა მილიონები იყოს ბრუნვა თავიდან. ყველა ბიზნესი ნოლიდან იწყება, ძალიან ბიუჯეტი დამიწყა დალომბარდებული ტელეფონიდან. ამაზე საუბარ მთავარი რომ სტრატეგია იცოდე და კონკრეტული ცოდნა გქონდეს. როგორ შეიძლება ამის გაკეთება? ზუსტად ამას აპირებს გიორგი.
კონკრეტულად გაცნოს სტრატეგიები, რა სტრატეგიები მოქმედებს, რა ნიშა მუშაობს დღეს 2016 წელს, იმიტომ რომ დრო ისე სწრაფად მიდის, ეხლა მახსოვს, ალბათ დამეთანხმებით ზაზამ 10 წლის უკან Sony Ericsson-ი ძალიან დიდი კლავიშები ძალაუნა ქონდა დიდი რომ დაგეჭირა კარგად და დღეს რა ხდება დღეს გამომიდა iPhone-ები selfies იღებს სადაც გინდა ორ წამში ატვირთავ Facebook-ზე იქიდან New York-დან მეგობარი დაგირეკავს აი ეს რა სადახარ როგორ ხარ ანუ ისე სწრაფად ვითარდება დრო თუ ჩვენ არა უწყეთ ამ ტემპებს აზრე არ აქვს ანუ ფასეულობა შეიძლება ისე სწრაფად დავკარგოთ რომ არ იყოს ჩვენი ცოდნა ღირებული ესენი არიან ადამიანები რომლებიც მუდამ ვითარდებიან ესენი არიან ადამიანები რომლებიც დადიან თვითონ სწავლობენ ესენი არიან ადამიანები რომლებიც იმ ნასწავლს პრაქტიკაში იყენებენ ასე მინდა თქვა დავით კენჭაძე ხო ადამიანი რომელიც არის დღესდღეობით ჩემის აზრით საქართველოში ნომერ პირველი კორპორაციულ თვითონ მენეჯმენტში, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. საერთოდ არის ორი სახის ლიდერები, ერთი არის კორპორაციული ლიდერები, ერთი არის თავისუფალი ლიდერები, ადამიანები, რომლებიც თვითონ ქმნიან და ადამიანები, რომლებსაც მაგალითად აინტერესებს აი კარიერა, განვითარება და ასე შემდეგ. ასევე ტარიელ ზივზივაძე, ადამიანი, რომელიც აი ზუსტად იძახის, ხო არის ეს დღეს არ მინდა მე პოლიტიკას ძალიან შორს ვარ, მაგრამ ადამიანები არსებობენ მაგალითად რომელიც მზად არიან დააბრალონ ყველას საკუთარი გარკვეული წარუმატებლობა, ხო? ეს ადამიანი ზუსტად იძახის. იმისათვის, რომ საქართველოს გაძლიერდეს, იმისათვის, რომ ჩვენ გავძლიერდეთ ზოგადად აი პიროვნებები, საჭიროა შეიქმნას რაც შეიძლება მეტი ქართული ბრენდი. საჭიროა გაკეთდეს და თანხები დაიხარჯოს საქართველოში და დარჩეს საქართველოში და არა გავიდეს გარეთ. და კონკრეტულად იძახის რა არის ამისათვის საჭირო? დებით ან იძახის აკეთებს, განმარტო იძახს აკეთებს ამას და უნდა რომ ეს ცოდნა გადასცეს. ილია ნიკაჭაძე ალბათ საკმაოდ ცნობადი პერსონა, ადამიანი რომელიც დაახლოებით 3-4 კომპანიაში არის PR მენეჯერი, მარკეტინგის მენეჯერი, ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ სფეროში და რა თქმა უნდა გადასცეს. ნუ ორი სიტყვით ჩემზეც აუცილებლად რადგანაც ერთ-ერთი სპიკერი ხარ. ერთ-ერთი სპიკერი ვარ, ორი სიტყვით ჩემზეც სიტყვი. არა მაქვს არანაირი ოფიციალური განათლება მიღებული ამ კუთხით. რა თქმა უნდა, მეც მაქვს გრძელი დიპლომი სახში, მაგრამ დიპლომი ბოლოს დედაჩემმა მომიტანა, უბრალოდ ყავა და დოზე და მომიტანა ისე საღადაო თემა იყო ბოდიში თამ სლენგზე. უბრალოდ მაქვს პრაქტიკული გამოცდილება. ძალიან ბევრი იდეის და თვითონ ამ იდეის განხორციელების ავტორი ვარ და ყოველთვის ვცდილობ განვითარდე და ვისწავლო. ყოველწლიურად პრაქტიკაში გამოვიყენო. საქართველოში ბოლო პროექტში მაგალითად ჩემ სკუნჩი მუშაობდა დაახლოებით 300 ადამიანი ახალგაზრდა, მოვიკითხავ მათ თუ ბიზნეს ეხლა ძალიან მაგრად მიყვარს ისინი და კონკრეტულად მაქვს ჩემი სპეციფიკა მუშაობის. კონკრეტულად მაგალითად შემიძლია გადაოცი ადამიანს აი სპეციფიკა, რაც არის აუცილებელი, იმისაც რომ დღეს არ გაჩერდე, არ გაიყინო, განვითარდე, გადახვიდე შემდეგ ეტაპზე და აი ზედა საფეხურებზე იარო. მოკლედ 5 მარტი მე ვაძლევ პირობას აბსოლუტურად სულ ყველას, ვინც იქ იქნება, რომ ეს იქნება დღე კონკრეტულად, რომელიც არასოდეს არ დავიწყდება და ძალიან ბევრისთვის ეს იქნება აი გადამწყვეტი ეტაპი, გადამწყვეტი მომენტი, რომ ამის იქით ის დაიწყებს მხოლოდ და მხოლოდ წინსვლას. რა თქმა უნდა, რელიეფია, რა თქმა უნდა, დაბლად ჩადიხარ, რა თქმა უნდა, მაღლაც ადიხარ, მაგრამ თავარი არის აი ერთ-ერთი ნაპერწკალი, რომელიც როიწყენ განთებს და მიდიხარ წინ. აი ესეთი შეკითხვა დამებადა, ჩვენი პროფესორ მასალულები აუცილებლად გაგვიბრაზდებიან ახლა, რომ რასაც ისინი ვერ გვაწვდიან 5 წელიწადში ფაქტობრივად 1 საათის განმავლობაში აი ამ ტრენერებმა და კოუჩებმა ესე წავიკითხეს სათავეში ამ ტერმინებს ზე ჩვენი მსხვილი ძალიან გვიბრაზდება. ყველაფერს აქვს ქართული ანალოგია და ნება იბოძეთ და ქართულად მოგახსენეთ თუ კი ბატონო. ხო და აი თუ არის რაღაცა ურთიერთობები რომ და ცდელობები იმისა რომ უმაღლეს სკოლაში აი ეს ყველაფერი რასაც აი ამ ადამიანებთან ურთიერთობა ლექციების სახით რომ აღარ იყოს ეს მდგომარეობა რომ აი ფაქტურად დიპლომი ყავის დასადებად კი. არ დაგვეთანხმებიან ახლა ჩვენ ნამდვილად უმაღლესის არც ხელმძღვანელები და არც ის რომ რაც ჩვენ 5 წელიწადში ვერ გასწავლეთ, ესე იგი 1 საათში უნდა მეიღოთ. თუმცა ვიტრებ შეკითხვას უპასუხებთ სმენელს მინუთ მობილური ტრეკავს. ამ შეკითხვაზე უცებ დავწერ. კი, უნდა გავცეთ პასუხი. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა სოფო ზაზა მივესალმები სტუმრებს ახლა
კარგი ახალგაზრდები, ახალგაზრდების წარმატებებზე როა საუბარი, მაგრამ გიათოიძის სიმღერის არ იყოს ამ ქვეყანაში მუდამ ნაცრის ფერიცა და იქნება და იქნება მზე გრაფიკში. საუბედუროთ ესე, იმიტომ რომ მე მგონი გახსოვს გიამა ისაშვილმა ძალიან კარგად თქვა, რომ ნიჭიერი, ბევრი და ძალიან ისეთი ჩუმატყოფი ადამიანი კონკიების როლში არიან და ეს კონკიები უნიჭო ადამიანების ფონზე, რომლებიც საუბედურო სათავეში მოისწრენ, არ ჩანან და ვერ გამოჩნდება. ეს არის საუბედურო რეალობა და მაგას თუ გაარკვევს ეს კაცი, ვინც უმრად ყავს სტუდიაში, მისი მიმდევრები ძალიან კაი იქნება, მაგრამ ძალიან ეჭვმეტარება საუბედური. თქვენი სახელი როგორ გითხრათ, რომ კაცრავად? თქვენი სახელი? კი ბატონო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პირველ რიგში დიდი მადლობა ზარისთვის, დიდი მადლობა ინტერესისთვის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე არ ვერევი პოლიტიკაში და არც ვაპირებ ჩვენ როგორც საქველმოქმედო საზოგადოება ჩავეროთ პოლიტიკაში. ხალხო, ერთი მომენტია, თუ ჩვენ ვიფიქრებთ, რომ ამ ქვეყანაში არაფერი არ მოხდება, ამ ქვეყანაში მერწმუნეთ, რომ არაფერი არ მოხდება. თუ ჩვენ ყველა ერთად გადავწყვიტავთ იმას, რომ ამ ქვეყანაში უკვე დროა რაღაცა შევცვალოთ, ოღონდ არა ის, რომ მე ვარ და მე შემიძლია შევცვალო მთელი ქვეყანა, არა, მე ვარ, მე შემიძლია შევცვალო ჩემი ცხოვრება. აი, თუ ყველა ადამიანი ასეთი მიდგომით ვიფიქრებთ, მერწმუნეთ, რომ აი ეს პოლიტიკოსები, ის თურქული სერიალის გმირები, ის ინდური სერიალის გმირები გახდებიან არაპოპულარულები და თემატიკა გახდება ზუსტად პოპულარული, როგორ მივახწიო რაღაცას, როგორ განვითარდე, როგორ გადავდგა ნაბიჯები და აი ზუსტად ესეთი მიდგომით აბსოლუტურად 100% დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ცხოვრება, თითეული ჩვენთაგანი ცხოვრება შეიძლება კარგისკენ. ხო, მეაც ამ პესიმიზმს არ ვეთანხმები, რომელიც ჩვენმა მსმენელმა თქვა და ვფიქრობ და ვიმეორებ ერთი ბრძნულ გამონათქვამს, რომ თუ კი მიზანს ვერ აღწევ, მიზანი კი არ უნდა შეცვალო, უნდა შეცვალო ხერხები, რომ ეს მიზანი აუცილებლად მიღწევადი გახდეს. და მინდა პასუხი გავცე აუცილებლად ზაზას შეკითხვას. ზაზა, ალბათ დამეთანხმებით, რომ დღესდღეობით ჩვენი პროფესორები, ესე რომ თქვა, აკადემიკოსები არიან ძალიან მაგარი ადამიანები, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ღვაწლი აქვს ზოგადად ქართველიერის განვითარებაში, მაგრამ დგება ერთი მომენტი და ერთი შეკითხვა, რაც ბუნებრივად უნდა დაიბადოს. ასაკობრივი ზღვარი მათი ალბათ დამეთანხმებით, რომ 50 წელს ზევით არის უმრავლესობის გულისხმობ, ხო? ანუ 40 ვეღარ ვიტყვი, ვეღარ ვიტყვი. ახალგაზრდები საკმაოდ წარმომადგენლობით არიან ქართველებით. კი ბატონო, მაშინ დგება მეორე მომენტი, სახელმძღვანელოები, ხო? ელემენტარულად სახელმძღვანელოები, რომელიც სიტყვაზე დღეს ოფიციალურად ალბათ 70-ზე მეტი ანუ უნივერსიტეტი აკრედიტებული თუ არა, აძლევს დიპლომს ბიზნეს ადმინისტრირებაში და მართვაში. ეგა მე მიბადება შეკითხვა, უბრალო შეკითხვა, ხო? აი ელემენტოდ მოქალაქე ვარ და მიბადება შეკითხვა. ადამიანმა როგორ შეიძლება ისწავლოს ბიზნესის ადმინისტრირება ციგნით, რომელიც დაწერილია 20 წლის უკან, ან ციგნით, რომელიც დაწერილია ადამიანის მიერ, რომელიც საღამოობით უკაცრავად თანხის უქონლობის გამო შეიძლება გადის და აქსაობს, შეიძლება რაღაც საკეთებს. როგორ შეიძლება აი ამ ციგნებიდან ისწავლოს როგორ გახდეს ბიზნესმენი? აი მე მიბადება შეკითხვა. ხო, ლოგიკური შეკითხვა. კი, მაგრამ პრინციპში არის რაღაცა ესეთი საფუძვლები, რომლებიც აუცილებლად უნდა იცოდეს და არის ალბათ ის ინფორმაცია, რომელსაც მხარი უნდა აუბა ყოველდღიურ. ყველაფერში ესე არის. აბსოლუტურად გეთანხმები. შოუ ბიზნესშიც ასე არის. ანუ ის საფუძვლები, თუ არ იცი ბლუზის, როკენროლის, ვერაფერს ვერ ააგებ, მაგრამ ასევე მხარი უნდა აუბა თანამედროვეს ყველაფერს. აბსოლუტურად გეთანხმები. ანუ დიახ. და რაც მთავარია, კი, ერთს დავამატებთ უბრალოდ, რომ მე პირადად არის პროფესიები, რომლებსაც როდესაც სწავლობ უმაღლეს სასწავლებელში, იმას თუ პრაქტიკული რეალიზება არ ახლავს იმ ცოდნის, რომელსაც იღებ, იგივე ჟურნალისტიკა შეხარ, როდესაც გასწავლიან და არაჩვეულებრივი პროფესორები მყავდა მე, ვიცი რომ მიკროფონი არის ასეთი ფორმის, კამერა ისეთი ფორმის, სამონტაჟო პროგრამა ასეთი, მაგრამ ეს მე შინ საკეთებლად და შინ სასწავლებლად ხო არ მინდა, ამიტომ ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა იმას, რომ გამევლო პრაქტიკა და ის ჟურნალისტური უნარჩვევები უკვე რაღაც კონკრეტულ
საქმეში გამომევლინა. რისი ფუფუნებაც მე პირადად არ მქონია და უბრალოდ გამიმართლა იმ ხრო სტუდენტობიდან მოყოლებული რაღაც დავიწყე მუშაობა და თანდათან გამოვიდა ესე რომ მე განმავითარე ჩემში შესაძლებლობები, თუმცა ის ძირითადი ცოდნა ბუნებრივია რომ მივიღე. ერთი ასეთი შეკითხვით მინდა მოგმართოთ, აი აღნიშნეთ რომ სტუდენტებს მიეცემათ საშუალება რომ გარკვეულ უნარებზე დაფიქრნენ ამ სპიკერების სესიების შემდეგ. ეს არის კონკრეტულად ზოგადი უნარებზეა საუბარი, რომ თქვათ მათ განავითარონ საკუთარი თავები, თუ კონკრეტულად აი ბიზნესის მიმართულებით მივდივართ, არის რაღაცა დაკონკრეტებული რას ეხება ეს სპიკერების გამოსვლა? არ არის ეგ შეზღუდული, ანუ ეს არის ზოგადად, როგორ უნდა გახდეს ადამიანი წარმატებული. ეც რა არის, ანუ წეღანი ირაკლი საუბრობდა და მეც მინდა რომ დავამატო იმ თემასთან დაკავშირებით, რომ თქვათ აი პროფესორ მასწავლებლების ნასწავლთან რა შედარებას ვაკეთებთ თქვათ აი ამ კუთხით. ეს არის мотиваციის ასამაღლებელი იმ რაღაცა კონკრეტული პრაქტიკული რჩევების ნუსხა, ვთქვათ ესე უხეშად თუ ვიტყვით, რომელიც უკვე შემდეგ ადამიანს დაეხმარება, რომ პირველ რიგში მოუნდეს რაღაცის გაკეთება, ანუ იქ ვინც მოვა უკვე ერთი ნაბიჯი გადადმული აქვს, უკვე ნათქვამი აქვს სიტყვა, რომ მე რაღაცის გაკეთება მინდა. მაგრამ მეორე საკითხი არის უკვე იქიდან თვითონ აი ეს ტრენერების და ირაკლისაც ხედავთ, როგორი აქტიური ადამიანია, იმდენად აქტიურები არიან, იმდენად მობილიზებულები არიან, იმდენად ორიენტირებული არიან, რომ ამოძრაონ საზოგადოება, რომ მე მგონია, რომ მართლა ძალიან დიდი შედეგი იქნება ჩვენ ამ 5 მარტის მასტერკლასს. იმიტომ რომ იქ ველოდებით სტუდენტებს, ველოდებით უფრო მოზრდილ ადამიანებს, დასაქმებულები არიან აი რომელიღაც კომპანიის ერთ-ერთი კომპანიის მენეჯერი, რომელიც თავისი გუნდით მოდის, იმიტომ რომ აინტერესებს ანუ ეს რაღაცა სიახლეები. და ყოველთვის ეგრე ხა მეც ანუ მომღერალი ვარ შოუ ბიზნესთან, მაგ შეხება, ანუ ესე ყალებში ვთქვი შოუ ბიზნესი და იქაც ეგრეა, რა თქმა უნდა, თანამავდროულად იურიდიულზე ვსწავლობდი და თუ არ განავითარე შენი უნარჩვევები და ყოველდღიურად რაღაცა ნიტუმეტეს ხა იურისპუდენციაში ყოველდღურად რაღაცა სიახლე ხდება, ხო? ეგრე არის ზოგადად ნებისმიერ პროფესიაში და ეს მასტერკლასი იქნება მორგებული ყველა ადამიანზე. ანუ აქ არ არის მარტო განსაზღვრული, რომ თქვა სიტყვაზე ბიზნესის კუთხით მოვიდნენ, ან მხოლოდ თქვა რაღაცა ბიზნესის ადმინისტრირების ან მენეჯერები. რატომაც არა იურისტისთვისაც საჭიროა ზუსტად იმ ჩვევების გამომუშავება, რაც თქვა შემდგომში მას დაეხმარება წარმატებაში და ანუ კარიერის განვითარებაში და შესაბამისად მგონია რომ ეს იქნება ძალიან კარგი საშუალება ყველა ადამიანისთვის. უბრალოდ мотиваცია და ის ესეთი ხრიკები, ესე რომ ვთქვათ, რომელიც შემდეგ უკვე მათ დაეხმარებათ წარმატების მიღწევაში. ვიდრე მორი მსვენელს ვუპასუხებთ ეთერში, აუცილებლად აღნიშნოთ სად გამართება და რომელ საათზე ეს მასტერკლასები. კლუბ ტრიუმფში გამართება 12 საათიდან ვიწყებთ 5 მარტს და ველოდებით ყველას, ვისაც სურს რომ ანუ ფაქტობრივად დასწრება თავისუფალია, ესე შეიძლება ვთქვათ? ანუ დასწრება როგორ ხდება, რადგანაც ჩვენს აქციას აქვს აკოლმოქმედო ხასიათი და ვეხმარებით, ანუ ეს მთავარი ალბათ არ გვითქვამს, ვეხმარებით ორ სტუდენტს. გვინდა რომ აი ამ ორი სტუდენტის ცხოვრება ნამდვილად შევცვალოთ. ეს სტუდენტები არიან სტატუს შეჩერებულები ფინანსური დავალიანების გამო და შესაბამისად აი ამ ორ სტუდენტს სრულად დავუფინანსებთ იმ დარჩენილ სწავლის საფასურს, რაც მათ ჭირდებათ სწავლის დასამთავრებლად. და რა თქმა უნდა, ასევე მივხედავთ რაღაც ესე რაღაცნაირად შევეცდებით, რომ მოკლედ მერეც უკვე ჩვენს ბაზაში ყავდნენ ესენი და ყველანაირად დავეხმაროთ წარმატებას და ისე. რომ დასაქმებაზე? შესაბამისად ბილეთის ფასი არის 50 ლარი და ანუ ეს არის რაღაც სიმბოლური თანხა, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ბევრად უფრო მეტს იხდიან აი ზუსტად აი ამ ტრენერების მასტერკლასებში და ტრენინგებში ადამიანები. ანუ ფაქტობრივად ეს არის გათვლილი რაღაც კომპანიებზე, რაღაც კონკრეტული პროფესიის ადამიანებს, რომლებიც მოვლენ და ესწრებიან თან ამ მასტერკლასს, თან კეთილ საქმესაც გააკეთებენ. დიახ, ასე ვინ დავამატო სოფორო, ბილეთები შეძენა შესაძლებელია ბილეთები ჯიზე, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ამის გაკეთება, შეუძლია შევიდეს, შეიძინოს ბილეთი და მოვიდეს 5 მარტს. გასაგებია და მოდი მსმენელსაც ვუპასუხოთ, რადგანაც 2 წუთი დაგვჭირდა, დილა მშვიდობის. გამარჯობათ, მოგესალმებით, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ქვესტომრებს. ერთი ესეთი პრიკამიდა და გამეკეთებია ქვესტომარზე წეღანოს წენდი და ბიზნესის ადმინისტრირებაზე იყო საუბარი და რა თქმა უნდა მოსაზრება ჰქონდა რომ რა უნდა ესწავლებინა 70 წლის პროფესორს ან და 20 წლის წინ დაწერილ წიგნს და დილბოდის მოლქ საწენად არ მიიღოს ჩვენმა სტუმარმა, მაგრამ თუ 70 წლის პროფესორისგან არ ვისწავლეთ ბიზნეს ადმინისტრება სხვა რამლების მერე ან წიგნიდან თუ არ ვისწავლეთ, მე მგონი თქვენგან სწავლება მარტო არ იქნება საკმარისი.
აბსოლუტურად გეთანხმებით, აბსოლუტურად გეთანხმებით. მადლობა, აქ არც იყოს საუბარი, ჩვენ დავაკავებთ გარკვეულ უნარჩვენებს ჩვენზე და აი ამ თანამედროვეობისთვის არის საჭირო. თუ შეიძლება გავწერთ. ძალიან მოკლედ. კიდე ძალიან მოკლედ. ადამიანი ხა, ყველა ადამიანი ვიბადებით ოჯახში, ხო? ოჯახში ვსწავლობ ჩვენ გარკვეულ ფუნდამენტალურ რაღაცას. იგივე არის პროფესორი. როდესაც შენ მიდიხარ იქ უნდა ისწავლო რაღაცა, აი ეს ფუნდამენტალური, მაგრამ მე რიგჭირდება განვითარება ოჯახში და რომ გადიხარ გინდა განვითარება. ზოგადად ამ განვითარებას გვაქვს ახლა საუბარი. ჩვენ დრო ამოიწურა სამწუხარო, დიდი მადლობა მობძანებისთვის, ჩვენალს ახსენებ რომ მასპინძლობდით საქველმოქმედო საზოგადოება მადლობის დამფუძნებელს ირაკლი პლიაძეს და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ქეთი კვიცარძეს. დიდი მადლობა თქვენ წარმატებებს და გელოდებით კიდევ ეთერში არაერთხელ. ბიზნესების მოტივებზე იყო შექმნილი ერთი სიმღერა და ტექსტი იყო გადმოქართულებული. მადლობთ ბოდიში გახსოვს. კარგი, დავამთავროთ ეთერი. დიდი მადლობა. კი ბატონო, საინფორმაციო გამოშვებას უთმობთ ეთერს. Willis Pikisati FM 102.4